8 თებერვალს ეროვნულ ბიბლიოთეკასთან მომხდარ ფაქტს თელავში მოქმედი პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები აფასებენ. დაპირისპირების ფაქტს გმობს ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი ვანო გალახვარიძე. მისი თქმით, ეს ფაქტი შესაბამისმა ორგანომ დროულად უნდა გამოიძიოს. გალახვარიძე მიიჩნევს, რომ მომხდარი საერთაშორისო ორგანიზაციების თვალში ქვეყნის იმიჯზე უარყოფითად მოქმედებს. 8 თებერვლის მოვლენებს პროვოკაციად აფასებს თავისუფალი საქართველოს კახეთის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე გიორგი მოსიაშვილი. მისი განცხადებით, ნაციონალური მოძრაობის წევრებმა არისარგებლეს მათთვის საგანგებოდ შექმნილი უსაფრთხოების დერეფნით და აშკარა პროვოკაციაზე წავიდნენ. ეროვნულ ბიბლიოთეკასთან განვითარებული მოვლენების შესახებ საკუთარ შეფასებას აკეთებს პარტია ქართული ოცნების კახეთის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ნანა ხვისტანი. მისი თქმით, შექმნილ ვითარებაში შინაგან საქმეთა სამინისტრომ შესაბამისად იმოქმედა და პოლიტიკურ ოპონენტებს ალტერნატიული გასასვლელით სარგებლობა შესთავაზა. ხვისტანის თქმითვე, ქართული ოცნება ძალადობას ქმობს და მომხდარს შესაბამისად მისად გამოიძიებს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა კი 8 თებერვლის მოვლენებს ხელისუფლების მიერ ინსპირირებულ ძალადობის ფაქტად აფასებს. ქრისტიან დემოკრატები ყარათ ვაფიქსირებთ, რომ აუცილებლად უნდა დაისაჯონ ის ადამიანები, ვინც იყვნენ ინიციატორები ამ შეხლა შემოხლის, რომელი გუნდიდანაც არ უნდა იყვნენ, ესენი იქნებიან ესენი ოცნების წარმომადგენლები თუ იქნებიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები. შეხლა შემოხლა ადამიანების ცემა, ეს იყო წინა ხელისუფლების მეთოდები და ახალმა ხელისუფლებამ ეს ნამდვილად არ უნდა გააგრძელოს. ახალმა ხელისუფლებამ უნდა გამოიძიოს ეს ფაქტი და ვინც არ უნდა იყოს, უნდა დაისაჯონ ის ადამიანები, რათა შემდგომში კვლავ არ განმეორდეს ასეთი შემთხვევები. ეს იყო ერთმნიშვნელოვნად წმინდა წლის პროვოკაცია. ამის საფუძველი არის შემდეგი. პირველი, როდესაც ხელისუფლებამ კონკრეტულ შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტრომ შესთავაზა ალტერნატიული კორიდორი, რომელიც იყო დაცული, ასე ვთქვათ, პოლიციელების მიერ არისარგებლო ნაციონალურმა მოძრაობამ, და მეორე, როდესაც ვთქვათ, უკვე დაიწყო შეხლა შემოხლა, მათ ჰქონდათ საშუალება გიგი უგულავას, მათ შორის და სხვა დანარჩენ ნაციონალური მოძრაობის ბოსებს, რომ ვთქვათ, ასე ვთქვათ, დაეხიათ უკან და შესულიყვნენ შენობაში. მაგრამ ამით არისარგებლეს, ეს იყო გამიზნული მათგან. 8 თებერვალს ბიბლიოთეკასთან შეიკრიბა აღშფოთებული მოსახლეობა, მათ შორის უდიდესი ნაწილი იყო პოლიტპატიმრებისა, რომელიც იყო ნაციონალური მოძრაობის მართველობის მსხვერპლი. ნაციონალური მოძრაობის წევრებს შეეძლოთ ესარგებლა შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ შეთავაზებული ალტერნატიული გზით, მაგრამ ისინი წავიდნენ აშკარა პროვოკაციაზე. თუმცა ჩვენთვის ძალადობა არის მიუღებელი და რა თქმა უნდა მიმდინარეობს გამოძიება და დამნაშავეები ალბათ პასუხსაგებენ.